სახელითა მამისათა და ძისათა და სული საწმინდისათა. ძვირფასო მამებო, ძმებო და დებო, გილოცავთ დღევანდელ კვირას, გადმოგცემთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა-კურთხევას. გვიახლოვდება დიდი მარხვა და ამიტომ წმინდა ეკლესია, რომელიც გვამზადებს ჩვენ მარხვისთვის და მოგვიწოდებს ღვთივ სათნოს ხორებისკენ, გვიკითხავს დღეს იგავს სახარებიდან საშინელი სამსჯავროს შესახებ. ეს სამსჯავრო იქნება საშინელი, ვინაიდან მსაჯული არის ყოვლისმცოდნე ღმერთი, რომელიც აღწევს ადამიანის სულის სიღრმემდე და მისგან არ დაიფარება ჩვენს მიერ ჩადენილი არც ერთი საქმე, არც ერთი წარმოთქმული სიტყვა, საიდუმლო აზრი თუ გრძნობა. აი ეს ყველაფერი გამოაშკარავდება საშინელ სამსჯავროზე, ცხადი გახდება ანგელოზების წინაშე და ადამიანების წინაშე. და აი წარმოიდგინეთ, როგორი სირცხვილი დაგვეუფლება ჩვენ და რა შიში და ძრწოლა შეგვიპყრობს უკანასკნელი განაჩენის მოლოდინში. და მაშინ ეტყვის უფალი, ვინც მის მარჯვნივ არის: მოდით კურთხეულნო ჩემი მამისა და დაიმკვიდრეთ სასუფეველი თქვენთვის გამზადებული ქვეყნის დასაბამიდან. ასევე ეტყვის, ვინც მისგან მარცხნივ არის: წადით ჩემგან წეულნო საუკუნო ცეცხლში, რომელიც გამზადებულია ეშმაკისთვის და მისი ანგელოზებისთვის. და წავლენ ესენი საუკუნო სატანჯველში, ხოლო მართლები მარადიულ სიცოცხლეში, მარადიულ ნეტარებაში. აი ასე დასრულდება კაცობრიობის ისტორია სახარების მიხედვით. თქვენ როგორც ხედავთ, ამ იგავში თითქოს დავიწყებულია ადამიანთა სხვა საქმეები და განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა მოწყალებას. მხოლოდ ისინი ხდებიან საუკუნო ნეტარების ღირსნი, ვინც მიწიურ ცხოვრებაში იჩენდა მოწყალებას, მოყვასთა მიმართ. და ეს ბუნებრივია და სამართლიანია, რადგან მოწყალება არის კეთილი ნაყოფი ადამიანის ზნეობრივი ცხოვრების. მოწყალება არის ნაყოფი იმ თავგანწირული სიყვარულის, რომელიც საფუძვლად უნდა ედოს ყოველი ქრისტიანის ცხოვრებას. ამიტომ არც ერთი სათნოება ისე არ ფასობს, როგორც მოწყალება. უფალი ხარობს, როდესაც ჩვენ გული შეგვტკივა გლახაკთა და ღარიბთა გასაჭირის გამო და როდესაც ჩვენ ვიჩენთ თანაგრძნობას, თანალმობას სხვათა უბედურების ჯამს და მწუხარების დროს. წყალობა მნებავს და არა მსხვერპლი, ეუბნება უფალი ამპარტავან ფარისევლებს. ნეტარ არიან მოწყალენი, რამე თუ ისინი შეწყალებულნი იქნებიან, ამბობს უფალი მთაზე წარმოთქმულ ქადაგებაში. და ამ იგავიდან ზოგიერთი არასწორ დასკვნას აკეთებს. აი ვინაიდან აქ მარტო მოწყალებაზეა განსაკუთრებული ყურადღება გამახვილებული, ესე ფიქრობენ, რომ ქველმოქმედება და ამ იგავში ჩამოთვლილი საქმეები საკმარისია იმისთვის, რომ გავმართლდეთ საშინელ სამსჯავროზე. და იმდენად დიდი მნიშვნელობა არა აქვს, ვის როგორ სწამს, რამდენად სწორად აღიარებს დოგმატებს, ეკლესიის სწავლებას და ასე შემდეგ. და აი ამაზე შესანიშნავად პასუხობს წმინდა იოანე ოქროპირი. ის ამბობს, რომ როგორც რწმენა მკვდარია საქმეების გარეშე, ასევე საქმეებიც მკვდარია რწმენის გარეშე. თუ შენ მართებულად აღიარებ დოგმატებს, მაგრამ არ ზრუნავ კეთილ საქმეებზე და შენს ცხოვრებაზე, ეს დოგმატები სარგებელს არ მოგიტანს. და პირიქით, თუ შენ ზრუნავ კეთილი საქმეების კეთებაზე, მოწყალებაზე, მაგრამ მოიკოჭლებ დოგმატებში და უგულებელსხობ მათ, ესეც არავითარ სარგებელს არ მოგიტანს. ამიტომ აუცილებელია, რომ ჩვენი სულიერი სახლი ორივე მხრივ იყოს მყარი. უფალი ამბობს, ვინც მოისმენს ჩემ სიტყვებს და შეასრულებს, იმას ვამსგავსებ გონიერ კაცს, რომელმაც თავისი სახლი ააშენა კლდეზე. ეკვეთნენ მას ქარები, მაგრამ ვერაფერი უქნეს. აი ხედავთ, როგორ უნდა უფალს, რომ ჩვენი სულიერი ცხოვრება ყოველმხრივ გამართული იყოს. სიტყვაც ვისმინოთ და შევითვისოთ და საქმეებიც აღვასრულოთ. ხოლო ვინც მხოლოდ ერთ მხარეს აქცევს ყურადღებას და მეორეს უგულებელსხობს, იმაზე რას ამბობს უფალი? ვამსგავსო კაცსა უგუნურსა, რომელმაც თავისი სახლი ააშენა ქვიშაზე და ეკვეთა მას ქარიშხალი და მაშინვე წაიქცა. აი რა მნიშვნელობა აქვს ორივე მხრივ ჩვენ სულიერ ცხოვრებას და ღვთის ყოველივე სიტყვას და ეკლესიის სწავლებას, რომელიც ეფუძნება ღვთის სიტყვას, რომ უფალი ამბობს, რომ ვინც არ შეიწყნარებს ჩემ სიტყვებს, ჰყავს მას გამკითხველი. ყოველი სიტყვა ჩემს მიერ წარმოთქმული განიკითხავს მას უკანასკნელ დღეს. ასე რომ ძვირფასო ძმებო და დებო, მოვემზადოთ და ვიფხიზლოთ და ვეცადოთ, რომ ღვთის სიტყვაც შევიმეცნოთ და შევითვისოთ და საქმითაც აღვასრულოთ ის. აი თუ ასე მოვაწყობთ ჩვენ ცხოვრებას, მაშინ ამ მიწიურ ცხოვრებასაც გავივლით უსაფრთხოდ და მარადიული ცხოვრებისთვისაც მოვიმზადებთ დიდ კადნიერებას, რისი ღირსიც გაგვხადოს ჩვენ უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ თვისითა, მადლითა და კაცთმოყვარებითა, რამე თუ მას მხოლოდ ჩვენის ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა, თანა მამით და სული წმინდითურთ, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ..